გამოაცხადა, ვინც ოფიციალური თამადა უნდა ყოფილიყო ქორწილში რა. იმან გამოაცხადა, რომ მეო წნევა მაქვს, ვერ ვითამადებ. ხალხი უნდა დაჯდეს უკვე, ქორწილი იწყება. ბიჭო, გაგიჟდა ეს ისა რა ქვია. მასპინძელი და ვაიმე რა ვქნა და დაინახა ეს კაცი. სისო. ნალახი ყავს რომ დიდ სუფრებზე თამადობს, მაგრამ თამადობს მარტო ქელეხებში ისა რა. პროტოკოლით მარტო ქელეხის თამადობა იცის. დაიწყო ამან თამადობა, ამას ეცა რომ არ დამღუპო გენაცვალეო შენი ჭირი მე ითამადო, ამან პრობლემა არ არის კაცო, რა პრობლემა. დაიწყო თამადობა და მესამე მეოთხე სადღეგრძელოზე ხალხი რო აყაყანდა, ეს წამოხტა და მუშტი დაარტყა მაგიდაზე. მე როგორც ვატყობო, აი ეგ ვიღაცები გასართობად არიან მოსულნი. ქორწილში მაგ უნდა ყოფილიყვნენ. თურმე ყველა სადღეგრძელოზე ადგება და მეგობრებო, ხო არ გვავიწყდება რა საკითხზე ვართ. ეს ხალხი არ გვავიწყდება. არ გვავიწყდება. მე რა ვთქვი, ეხლაო ცოლებს ვადღეგრძელებო და ამიმემრე გადავალ კარგ სადღეგრძელო. ცოლებს ცუდი სადღეგრძელო..